ეს არის თბილისის არხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიესთან ერთად კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია ყოველ ოთხ შაბათს თბილისის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა, როგორც ყოველთვის დღესაც აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ, როგორ მოვუაროთ კანს ზაფხულში, ზაფხულის სეზონზე კანის მოვლის პროცესში დაშვებულ შეცდომებზე, მოსალოდნელ გართულებებზე, პრევენციასა და მკურნალობაზე ისაუბრებს სტუმარი პროფესორი დერმატოლოგი მაია დათუაშვილი. ქალბატონ მაია, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით ასევთან. ზაფხული და კანი გარკვეულად ცოტა პრობლემური არის ხოლმე და სპეციალურ მოვლას მოითხოვს გამომდინარე იქიდან, რომ ცხელა მზე არის, სხვადასხვა ადამიანის კანი სხვადასხვანაირად რეაგირებს, შეკვეველია ამ ტემპერატურულ მონაცვლეობაზე და მზის ინტენსივობის გაძლიერებაზე. ადამიანები, რომელთაც აქვთ ღია ფერის კანი, ეს არის ფოტოტიპი პირველი და ფოტოტიპი ორი, ეს არის ქერაცის ფერთვალება ადამიანები და წითური ადამიანები მწვანე თვალებით განსაკუთრებით მგრძნობიარენი არიან მზის ინტენსიური გამოსხივების მიმართ და შესაბამისად განსაკუთრებული მოვლაკებები ხომ შედარებით მორიგებული უნდა იყვნენ. მზის ქალაქის პირობებში ეს უფრო მარტივი არის ხოლმე, მაგრამ როდესაც გამდივარ ქალაქიდან, მთაში მივდივარ, ზღვაზე მივდივარ, აქ უკვე საკმაოდ უფრო კონკრეტული მითითებები არის საჭირო, აუცილებელი არის მზის დამცავი კრემების გამოყენება. წმინდა არ გინდა ჩვენ რაღაცა პერიოდში მზის ინტენსიური გამოცხივების ქვეშ შეიძლება მოხვდეთ. გასაგებია, რომ 11 საათამდე უნდა გავიდეთ თუ გავდივართ ზღვის დაპირისპირებაზე და ასევე მთაში თუ ვართ, ასევე შუადღისას აღმდაბიაროთ, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ეს წერილი შეზღუდვა, როდესაც ადამიანი გადის დასასვენებლად, მოსვენებული არის და ასეთი მკაცრი შეზღუდვა, რომ 11 საათის იქით მზის ინტენსიური გამოცხადების ქვეშ ნაკლებად მოხვდეთ, ცოტა ძნელი შესაძლებელია. ქალბატონ მაია, ჩაგერთვებით საუბარში, თუმცაღა ის ნამდვილად შესაძლებელია, რომ დავშვათ ნებისმიერ დროს სანაპიროზე გავიდეთ, ოღონდ დამცავი ქოლგა შეიძლება ქოლგის ქვეშ დავშვათ, ხო? ზღვის სანაპიროზე ყოფნა. არა, მაინც აღწევს, ხო? ან ულტრაისფერი სხივები აღწევს. აი, მაქსიმალური 12-ამდე დავშვათ ქოლგა, დიდით ადრე, როდესაც ასაფრთხოებად არის ადამიანის სასული არ უყვარს ადრე. გასაგებია. მაგრამ აი, ნუ ეს მაქსიმუმი რა შეიძლება დავშვათ, აი 12-ზე უნდა უკვე ამოვიდეს. ნებისმიერი ტიპის კანის კი ბატონო, ქალბატონო მაია, და არის გარკვეული შეცდომები, სხვა შორის ძალიან ხშირად ვუშვებთ შეცდომებს ზაფხულში კანის მოვლის პროცესში და მე მინდა რომ თქვენ მითითებები მოგცეთ, თუნდაც იმ გავრცელებულ შეცდომებზე ისაუბროთ. აი, პირველ რიგში თუ რა თქვენ ახსენეთ, აი დავუსვათ. ქოლგის ქვეშ ყოფნა, ხო, დიახ. ქოლგის ქვეშ, იმიტომ რომ ეს მაინც აირეკლება მზის ხილი. წყლიდან საკმაოდ აირეკლება იგივე ქვიდან თუ სიბიდან, ასევე თუ კი მთაში ვართ, იქ ჰაერის გაიშვიათებაა და გამოსხივების ინტენსივობა უფრო ძლიერი არის და თქვენ კარგად მოგეხსენებათ და ასევე ჩვენ მწვენერისთვისაც შემცეული ექნებათ, როდესაც მივდივართ იგივე ზამთარში ბაკურიანში, გუდაურში, ვინც მოყვარული არის სამთო სათხილამურო სპორტის, რომ აი ეს დღეში როგორი ამ დამწვარი და ამ უბრალოდ ჩამოდიან ხოლმე, განსაკუთრებით კიდე სხვა ფრთის არის ის რუჯი და განსხვავდება ზღვაზე მიღებული რუჯისგან, სწორედ აი ამ ინტენსივობაში არის კიდე განსხვავება და ამიტომ ხდება ხოლმე. იქაც უმეტეს წვლი, როდესაც არის ის ღიაფერი ირეკლა მზის ხილს და კიდე ძლიერდება მთლიანი ეს ინტენსივობის ხილის ინტენსივობა. დიახ, ქალბატონო მაია, ალბათ თქვენს დამეთანხმებით იმაში რასაკურველია, რუჯი არის ძალიან ლამაზი, ძალიან ბევრია რუჯის მოყვარული, გარუჯის მოყვარული, თუმცაღა ხო აი მათ რომ რაღაც გარკვეული რჩევები მივცეთ, შესაძლებელია თუ არა ისე გარუჯვა, რომ ჩვენს ორგანიზმს და ჩვენს კანს ზიანი არ მივაყენოთ?
Așa că tu trebuie să știi mecanismul de datorie pe care să colea partea sfânteriței, să arăți să intereso. Dar care se va face? Zici rugi, mai întâi să ne vedem bocvete. Sacatolușii este vitaminis deficiti ATV are ceva problemuri și răbdăunde să-ți intensiuri gamuclubi da-i trebuie să masiuri să acum își sărut dacă le băba condată dar atom, rar, să amis mizezi da, să-mi zieni cu etnis cvi e tiari s-ro upro sacșii bat s-am puharut bauși dacă le băd zadien care s-a tamașnoben cutmeti o titlisin zapuli speriuci i Uchmaurian e cochen, i-a fost și zuebi, dar e slav, în ariere, și mi-a rupt, am să-mi sumetă o sumă sahia, să zic, dacă ți-a zis, nu mă pot bilo bastare, să ai o mare problemă, a se scoată, ai de mesecimizezi, e sari, s-a cupeli iaro, zirnzez, n-a clebat, ven a fobit. Locul stite bide, s-a cucărut, am să-mi dau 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 să Ac bo prădut să te picici mi-des, la să curăția, ești tahvare, ba, un filmat, ce-i de-a. Am zis că e bine de hali. Mă vine zi aris, fome, turat, o aris, turat problemuri, tore, zogătăți, am tași ari, ufăsim și ale tam, că se e da, puși, mă xirat, ce-l divat, ufă, la sabane, te mi doro, treva, dacă vin tatu, mi-i scaza, vleba, esca, cu tu, atelier, tu, tatu, mi-i scaza, ca niște amuzi, plus, o pliană, pa, cu acar, cu vine, scaza, ce de ba, mă ne tot, ca muițios, deci, mi-i zeba, zogătăți, mi-i stau, bani, aris, tore, tam, scăl, perioci, aramatu, ca niște, Am șemt cu așa, rasuri ce au dit, imitor, are, am șoblebi, romel, sa alta experimente, psa, are, ben, rogur, moi, x, ne.
Acne, nu, ce-i să arătă upro, cardă de chisa sa chis, adamiene, vizi, s-a arătat, am ahaset, e bine, e că bafi, camit, chis, șobeli nerviul, ca cultura, ce s-a arătat, în concretul periodic, tam devi, camit, problema, volum de cele pare, ha, ce periodic, ca vorba, ce era țara unde gava, ce tot verni, va fi, cum ca sub tave, bat, va avea misiunea de ecos ca controle buni, da, mă uimi, absolut, uvet, da, pulis periodici, are cum e ori variante, zugi, forma, rode, se zugi, Și upro da de bicat mokmetes mzischevi, da mi tumetes tu zvaze zavadet mzischevi, da zvuz kombinacija, da de bicat mokmetes. Sakhis formaze, se itleba gagim tovos, se itleba asebe da de bicat imokmetes. Amas principi, paciente bicit unat kurdunobem home, da es tu mzischevi snimat, da de bici efekti ari, sabrat maisi, aprilis tu idat, da zagiar unde de itleba upro metat. Ise da kurdunobem home, shem tu mzichebaz. Aia sa kurdunelia, ima da mi ane bici, shom takani, mkurdunobi ari, aris mzischevi snimat, ima asebe cuitebat, zizam tavi, shkota shori sa ashtebot, akri sa tizan uzegum, zizam tavi, sa sholbebi, anu orienti rebulia, sori sa იანი კანისკენ რაც უფრო დამახასიათებელი არის მოზარდთა ასაკში აქნეს განვითარების დროს აი ესეთი მზის დამცავები უკვე შეგვიძლია ჩვენ ეს ფარმაცევტულ ბაზარზე მოვიდეთ რომელიც ამ ორ კომპონენტს ანუ აქვს განკუთვნილად ცოტა აკნეს საწინააღმდეგო მოქმედება და არის მზის დამცავი ანუ ესეთი სორტირებაც არის უკვე მშრალი კანისთვის დამატენ მზის დამცავი ცხიმიანი კანისთვის მზის დამცავი ნობალური კანისთვის მზის დამცავი პატარა ბავშვებისთვის კიდე ცალკე ხაზები არის, კიდევ უფრო განსაკუთრებული და განსაკუთრებულად ესეთი დახვეწილი სტრუქტურის არის ეს ცის დამცავები. მნიშვნელობა აქვს ხოლმე, სხვათა შორის მოვლის, კარის მოვლის საშუალებები არ განეკუთვნება წამლებს და თითქოს ეს ადვილია, რომ პრინციპში კონკრეტული რეჟიმიც არ არსებობს ხოლმე, უმეტეს შემთხვევაში თუ როდის გამოიყენონ, ნუ გარკვეული რეკომენდაციები არის. მაგრამ მოვლის საშუალებებს უფრო დიდ ფართობზე ვიყენებთ და სწორედაც რომ კარგი ხარისხის უნდა იყოს ის საშუალება და ნაკლებად უნდა შეიცავდეს პარაბენებს, არომატიზატორებს, სხვა საღებავებს და ისეთ დამატებით კომპონენტებს, რომელიც არ არის სასურველი ჩვენი კარისხის და ჩვენი ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ რაც უფრო დიდ ფართობზე ვისწრებთ, შეღწევადობაც უფრო მეტი ალბათობა არის, რომ ასეთი შეიძლება შევიდეს კანში და ნუ ისე რომ ამათ რუტინულ შერჩევას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. Და რადგან მზის დამცავებზე საუბრობთ, ზოგადად მიზანშეწონილია მხოლოდ ზაფხულის სეზონზე, თუ სულ 4 სეზონის განმავლობაში, ნუ მოზარდებმა რა საკვე მოზარდება არა უკვე ზრდასულებზე საუბრობდა თუნდაც ქალბატონებზე, კანის მოვლის პროცესში აუცილებლად უნდა ჩართონ. Urașe curvelia naclevat, socrit periodistui, imizia bisedet să am dinet problemuri aris. Ani, aris concretul ita avate pe vedeule, sahezi aris orientirebuli, localizebuli, da, mugznovi ari ari, zis chilis mea, nu s-au de mapit, da, pere, sta avate, bă, să se ta mete intensiubis, zis gamoscuibis, coeșu seba, adamieni, se s-a mamizat, ma trufo, meta cis debat, sezonis gandamu, kidebat, gamu, și s-ar fi cremizat, am ucit pe ultimiza, Arian Kalan și tu, Gavitin, Kalakare. Dar, scoșim, scoșim, rodi se normalul, carniari, dar are problemuri. Vreau să cu vedi, am ucit sistemul acesta de vitamine, dacă le bobezi, fac mulți, se ci sakit hiari, dar nu sunt lubani, iar este ca să rebuli o să zischivit ceva. Și rom, acadumie revistatoare, s-a ciro. Problemuri არის მქონე ადამიანმაც ხომ უნდა მიიღოს არა ის მზისხივი. Ისე რომ დასარეგულირებელი არის ხომ ყოველ თითოეულ შემთხვევაში თუ როდის გამოიყენოს რა შემთხვევაში მზის დამცავი საშუალება. კი ბატონო და აუცილებლად კვებაზეც უნდა ჩაგეკითხოთ რა შეიძლება ზაფხულის სეზონს იმისთვის რომ ჩვენი კანი იყოს მოვლილი პრობლემების გარეშე გასათვალისწინებელია თუ არა კვების რაციონი და თუნდაც რა უნდა ამოვიღოთ კვების რაციონიდან. Tu, რაღაცა კონკრეტული პრობლემა არ არის, თავსად რაღაცა ტიპის საკვებზე არ გვაქვს რეაქცია კანს.
ასაკურელი არანაირი შეზღუდვა არ არის. ის რაც მოდის ბუნებრივად და სეზონურად ხილი ფოსტეური განსაკუთრებით მნიშვნელოვანია არამარტო კანისთვის, არამედ ზოგადად ორგანიზმის ეს პერიოდები, როდესაც ჩვენი ორგანიზმი ვიტამინებს იმარაგებს ზამთრისთვის და ადრეული გაზაფხულისთვის. ხომ? ასე რომ, თუ რაღაც კონკრეტული პროდუქტი არ არის რომელიც მის კანზე რეაგირებს, სხვა შემთხვევაში ყველაფერი მისაღებია ნულის ფარგლებში. დიახ, გადაცემის დასა სრულს დაგჭირდება მშობლებისთვის რეკომენდაციები, იქიდან გამომდინარე, რომ ზაფხულის სეზონია, დასასვენებლად გაყავთ ბავშვები და მაინც რა უნდა გაითვალისწინონ იმისთვის, რომ ზღვაზე იქნებიან, ეს მთაში იქნებიან, რომ ბავშვები ასევე ჯანსაღაც დააბრუნონ ქალაქში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის, რომ აი დავშვათ ზღვიდან მოყავთ, თუნდაც აი მზის დამწრობის გამო, თუნდაც რაღაც მკანის პრობლემების გამო, იქ არის ხოლმე ალერგიული ფონიც, მაინც მათ რომ რაღაც რეკომენდაციები მივცეთ. პრინციპში მზის საცავსთან დაკავშირებით მე დაკლებას ვისაუბრებ. მაინც რა უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა, როდესაც ღვაზე მიყავთ პატარები. დიაფერის კარის მქონე ბავშვი რომ ყავს, თუ მორბენალია ძალიან და ვერ გააჩერებენ ვერანაირად ერთ ადგილზე და ასაკს გააჩნია რა უნების ბავშვი არის, იმის დამეხედვით უნდა გაითვალისწინონ და მზის დამცავი. არ არის აუცილებელი რომ მაქსიმალური მზის დამცავი კრემი ჰქონდეთ. ეს არის 50 ნომერი ძირითადი კლასიფიკაციის მიხედვით მაქსიმუმი არის 50. შეუძლეს აიქონ 50 ნომრიანი. დასაკვირველია მიიჩნევა, უნდა ერთხელ ფავსუნ სუბუქი ტანსაცმელი. არსებობს ფათაშორის ძის დამცავი ფაქტორის შემცველი ტანსაცმელი. საქართველოში ეს კულტურა ნაკლებად არის შემოსული, რომ თქვა შეიძლება და გავლენ და ვერც იყიდონ ამ ტიპის ტანსაცმელი. შეიძლება რაღაცა პერიოდის შემდეგ ასეთი ტანსაცმელი ასევე გამოჩნდეს. ქუდი უნდა ეხუროს ფავსუნ დასაკვირველია. ასე არის აგრეთვე საბავშვო ფავსასაკისთვის მზის სათვალეები. ხომ არ არის ის მარტო დეკორაცია, გარკვეულწილად ციცავს იმ თვალსაც და თვალისებრული მინდამოსაც თავისი დაცვა ჭირდება. ანუ როდესაც ცოტა ისეთ ადგილას მივდივარ, სადაც ეს გვინდა არ გვინდა მზის ინტენსიური გამოცხადების ქვეშ ხდება ბავშვი, ეს ჩაცმულობა და მზის დამცავი საქმობა ფონსურის არის ხევადი ტექსტურისაც და უფრო ისე კომფორტული გამოსაკეთებელი არის, სახისთვის ცალკე არის, ტანისთვის ცალკეა, ზოგი უნივერსალურია სახი და ტანისთვის გამოიყენება. ისე რომ შობოს შეუძლია შეარჩიოს მისთვის სასურველი კონკრეტულად ბავშვს, რაც მიესადაგება, ისე რომ ბავშვისთვისაც არ იყოს ეს ყოველდღიური რუტინიდან დამღლელი და ისე გამოიყენონ ისეთ პერიოდში, როდესაც არის მარტო გადაბულად მზიანი დღეები და რაღაც 20 გრადუსამდე არის ხოლმე ტემპერატურა, ეს სიცხე ცალკე, ეს ინტენსივობა ძლიერდება, აი ეს ყველაფერი ამის გათვალისწინებით და არეგულირდება, ისე რომ მისი ბავშვის კანი სუბუქად შეიფერო. ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრისთვის, საჭირო რეკომენდაციებისთვის, წარმატებებ ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობა ჩვენი სტუმარი იყო პროფესორი დერმატოლოგი მაია დათუაშვილი. რაც შეეხება საუბრის თემას, ზაფხულში კანის მოვლაზე ვისაუბრეთ. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორაწარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად.